როცა სხეული იცვლება, ცხოვრების ტემპიც სხვანაირად იწყებს სვლას. იოანესთვის ეს ცვლილება მხოლოდ გარეგნობას არ უკავშირდება. ყოველდღიურობა, რომელიც აქამდე შეზღუდვებით იყო სავსე, ახლა უფრო თავისუფალი გახდა. ბარიატრიული ოპერაციის გაკეთების გადაწყვეტილება ერთ დღეში არ მიუღია. მას წინ უძღოდა წლების მცდელობა, შეიძლება ითქვას იმედგაცრუებაც და საკუთარ თავთან ბრძოლა. ბარიატრიის გადაწყვეტილებამდე მივედი მას შემდეგ, რაც 192 კილო გავხდი და სხვა რევერსის და დაბრუნების საშუალება აღარ მქონდა ჩემს ნორმალურ წონამდე. დეტოქს ჩაის გამოყენებამ, რომელმაც ჩემი აზრით ყველაზე მეტად ამირია ორგანიზმი, მიმიყვანა ამ შედეგამდე, რასაც უბრალოდ ვარჯიშით და სწორი კვებით ვეღარ დავაბალანსებდი. ბარიატრიის გარდა სხვა საშუალება აღარ მქონდა, იმიტომ რომ მაშინაც კი როცა აი ბარიატრიის კონსულტაციაზე ვიყავი, მაშინაც კი ენდოკრინოლოგთან დავდიოდი, უბრალოდ იმდენ ფინანსებს, დროის რესურსს და ასე შემდეგ ვხარჯავდი, რომ მერჩივნა ეს რაღაც ერთიანად გამეღო და მიმეღო ის შედეგი, რაც მინდოდა რომ მიმეღო. თუმცა იმასაც ამბობს, რომ ეს გზა მარტივი და უნივერსალური არ არის. ყველას არ უნდა უკეთებდნენ, რა თქმა უნდა. ოპერაციული ჩარევა უნდა იყოს აი ბოლო ეტაპი, რომლამდეც მიხვალ. იმიტომ რომ მეც აი პირადად ძალიან ბევრი რამ ვცადე, ენდოკრინოლოგთან კონსულტაციებიც, დიეტებიც, და ყველაფერი ვცადე, რაც შეიძლებოდა ადამიანს ეცადა. ვარჯიში არ მიცდია, იმიტომ რომ მე არ მქონდა ენდოკრინოლოგებისგან რეკომენდაცია ვარჯიშის, რადგან ჩემი ჯანმრთელობის მდგომარეობა არც მაგის საშუალებას არ მაძლევდა მაღალი წნევის გამო. მიუხედავად იმისა, რომ სიმსუქნე დღეს დაავადებად არის კლასიფიცირებული, საზოგადოების დამოკიდებულება ხშირად ზედაპირული და მეტიც, შესაძლოა მტკივნეულიც იყოს. როცა ვკითხულობდი, არსებობდა თუ არა დაფინანსება, ყველას დამოკიდებულება იყო, რომ რაში სჭირდება სიმსუქნის დაფინანსება, როცა შეგიძლია უბრალოდ ცოტა ჭამო და სხვანაირად მოიქცე და რაღაც ჩვევები შეცვალო და ვიღაცებს არც შესაძლებლობა აქვთ და არც ფიზიკური მონაცემები არ აძლევთ საშუალებას. დღეს იოანე საკუთარ გამოცდილებას ათასობით ადამიანს უზიარებს სოციალურ ქსელებში. ხშირად იუმორით იხსენებს თავის ძველ წონას, ხშირად კი სერიოზულ რჩევებსაც გასცემს, თუმცა სამედიცინო რეკომენდაციებისგან თავს იკავებს. თავდაპირველად რადგან მქონდა ბევრი თავისუფალი დრო, გადავწყვიტე რომ ეს მდგომარეობა რაშიც მაშინ ვიყავი, შეიძლება ვიღაცებისთვის საინტერესო აღმოჩნდეს მეთქი და ეგეც გავაზიარე, რასაც ძალიან დიდი ინტერესი მოჰყვა. ხისტი რეკომენდაცია არ მქონია არაფერზე, უბრალოდ ჩემს გამოცდილებას ვყვებოდი და ვიღაცებისთვის ძალიან რელევანტურიც აღმოჩნდა, იმიტომ რომ ძალიან ბევრმა ჩემი რჩევით რაღაცებზე უარი თქვა და რაღაცები გაიკეთეს. მისთვის ბარიატრიული ოპერაცია მხოლოდ წონის პრობლემასთან გამკლავების გზა არ იყო. პრედიაბეტის ფაზა, მაღალი წნევა, მეტაბოლური პრობლემები. იოანესთვის ეს ყველაფერი ოპერაციის შემდეგ წარსულს ჩაბარდა და სჯერა, რომ მისთვის ოპერაცია საუკეთესო გამოსავალი იყო და არ იზიარებს აზრს, რომ ბარიატრიის მიმართ ყოველთვის კრიტიკული მიდგომაა საჭირო და მისი რჩევა იმ ადამიანების მიმართ, ვინც ახლა იწყებს სიმსუქნესთან ბრძოლას, ასე ჟღერს. მოусმინეთ საკუთარ ორგანიზმს, პროფესიონალებს და არ მოусმინეთ ხალხს, რომლებიც გეუბნება, რომ უბრალოდ ოპერაცია არ გინდათ.